უეცრად მომინდა დამეწერა ჩვენ ორზე ლამაზად და გადმოცე ყოველივე იმ დღის იმედი, რომ ერთხელ ჩვენ ორნი ისევ ერთად ვიქნებით კარგად. დამსურს უეცრად, ახლა მსურს რომ გითხრა, მე შემიყვარდი. ნახსოს იმ დღეს, რომ ვდილობდი გადმოგეცა შენი გრძნობები. მე კი გულგრილად შემოქხედე და გავიღიმე. გარეთ ამინდით წააგავდა ჩვენ უჩუელო ამბავს ზვირფასო. დამაიც, ისე შორიდან ზრუნა და ცუდად მყოფსაც, მე დამიღამე. ჩუმად, ჩვენთვის დუმარება და უხვი ფიქრი. მე რასაც დავწერ, მე დავწერ შენთვის. ყოველი სიტყვით მიაქედან მოგეფერები. ხვალიდან იმგზას გაუყვებით ჩვენ ორი ერთად. და სამომავლოდ გაგიყოფ მე ჩემ სამყაროს. დილით შეგხვდები შენთან ერთად მე ზის სამოსლას და დავივიწყებ იმ ეკლიან გზას, რომ აღარასდროს აღარ გაგყაროს. რომ ერთხელ ჩვენ ორნი ისევ ერთად ვიქნებით კარგად. და მსურს უეცრად. ახლა მსურს რომ გითხრა, მე შემიყვარდი. და მსურს უეცრად. ახლა მსურს რომ გითხრა, მე შემიყვარდი. Ne şey mi vardı?